მოქმედობისა დღის მთავარი თემებითა და სტუმრებით ეთერშია დღის ქრონიკა. პარლამენტი პრეზიდენტის ვეტოს დასაძლევად ემზადება. ამის შემდეგ საარჩევნო კოდექსი ძალაში შევა ინფორმით, რა ფორმითაც პარლამენტმა დაამტკიცა. ქართული ოცნება სალომე ზურაბიშვილის ნაბიჯს და ცესკოს მიმართ ოპოზიციის კრიტიკას პოლიტიკურ დღის წესრიგში ოპოზიციური ფლანგის პოზიციების გაძლიერების სურვილით ხსნის. ხელისუფლება ამბობს, რომ საქართველოში ჩატარდება სამართლიანი არჩევნები, რასაც კანონმდებლობასთან ერთად ელექტრონული ხმის მიცემის, ხმის დათვლის თუ ამომრჩეველთა რეგისტრაციის წესი უზრუნველყოფს. Am temebze randomime cuci dghis kronikis tumari kartuli otsnebis tsevri ganatlebis da metsnerebis komitetis tamdgomare Givi Mikhanadze ikneba. Როგორ უნდა განვითარდეს ქვეყანა ეკონომიკურად ტექნოლოგიებისა და ინოვაციების უფრო ეფექტიანად გამოყენებით საქართველოს რეგიონულ ინოვაციურ და ტექნოლოგიურ ჰაბად ყალიბდება. საქართველოს აქვს ინიციატივა იმუშაოს ქვეყნის სამ ძირითად ტექნოლოგიურ მიმართულებაზე, ესენია: ხელოვნური ინტელექტი, ფაგები, აგროტექნოლოგიები. რევოლუციურად შეფასებულ ამ ინიციატივებსა და ანაკლიის პორტის პროექტზე დღის ქრონიკაში რამდენიმე წუთში პირველი ვიცე-პრემიერი ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი ლევან დავითაშვილი საუბრებს. 2-ზე მეტი სტარტაპი, 80 პროექტი, 3000-მდე ახალი სამუშაო ადგილი და 38 მილიონი ლარი საგრანტო დაფინანსება. ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოს აწლიან საქმიანობაზე, ახალ პროექტებზე და ინოვაციების საკანონმდებლო მხარდაჭერის მნიშვნელობაზე დღის ქრონიკის სტუმარი გადაცემის დასკვნით ნაწილში განათლების და მეცნიერების კომიტეტის წევრი მარიამ ლაშხი იქნება. Და საუბარს ვიწყებთ გივი მიქანაძესთან, ფრაქცია ქართული ოცნების წევრი, პარლამენტის განათლების და მეცნიერების კომიტეტის თავმჯდომარე გვერდება პარლამენტიდან პირდაპირ ეთერში. საღამშვიდობის ბატონო გივი, გმადლობთ გადაცემაში მონაწილეობისათვის. Სულ რამდენიმე წუთში არის დაგეგმილი კენჭისყრა, როგორც ვიცით, ვეტო უნდა დაძლიოს საპარლამენტო უმრავლესობამ. Მოდი საუბარი ჯერ დავიწყოთ ამ ნაბიჯის პოლიტიკური შეფასებით. Რა დატვირთვა აქვს ვეტოს დაძლევას? Რატომ არის პოლიტიკურად მნიშვნელოვანი ეს ნაბიჯი მართველი გუნდისთვის? Და შემდეგ გადავიდეთ იმ რეალობაზე, რომლის წინაშეც დადგება პარლამენტი ახალი კანონმდებლობის პირობებში ცესკოს თავმჯდომარის არჩევისას. საღამომშვიდობის, ნიუ სალმები ჩვენს ტელემაყურებელს, დიდ მადლობას გიხდით გადაცემაში მოწვევისთვის. მართალი ბრძანდებით, სულ რამოდენიმე წუთში ახლა მთავრდება დებატები და რამოდენიმე წუთში უკვე დაიწყება რეგისტრაცია და შესაბამისად მოხდება კენჭისყრა. მართველი გუნდი არის სრულად მობილიზებული, რომ ეს ვეტო დაიძლიოს, იმიტომ, რომ სალომე ზურაბიშვილის მხრიდან გამოჩენილი იქნა მორიგი უპასუხისმგებლო და პირდაპირ შეიძლება ითქვას ანტისახელმწიფოებრივი დამოკიდებულება ჩვენი ქვეყნისა და საზოგადოების მიმართ. Ჩვენ 6-7 თვეში ვემზადებით უმნიშვნელოვანესი არჩევნებისთვის, რომელიც განსაზღვრავს ქვეყნის შემდგომი პოლიტიკურ განვითარებას მომავალ 4 წელთან მიმართებაში. Ჩვენ შემოვიღეთ ძალიან მნიშვნელოვანი კანონმდებლობა, როდესაც 2022 წლის ბოლოს დავამტკიცეთ საკმაოდ მსხვილი პაკეტი ცვლილებების კანონმდებლობაში, რომლითაც შემოგვაქვს სრულიად ახალი სტანდარტი რეგისტრაციისა და ხმის მიცემის პროცედურის და ეს პროცედურები საჭიროებენ მართულ ფუნქციონირებას. ამიტომ ამ ყველაფრისთვის საჭირო არის, რომ ცენტრალური საარჩევნო კომისია, რაც შეიძლება მოკლე პერიოდში იქნას დაკომპლექტებული და მას ჰქონდეს სრული უფლებამოსილება და შესაძლებლობა, რომ განახორციელოს მასზე დაკისრებული ყველა უფლებამოსილება. პოლიტიკურად ეს მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ ჩვენ სრულიად მოვემზადოთ იმისთვის, რომ ჩატარდეს უმაღლესი სტანდარტით თავისუფალი კონკურენტუნარიანი სამართლიანი არჩევნები, რომელიც აუცილებლად უზრუნველყოფილი იქნება და თითოეული ჩვენი მოქალაქის თავისუფალი არჩევანი გათვალისწინებული და დაცული იქნება ამ არჩევნების სქემით. ამიტომ, როდესაც ჩვენ ვხედავთ, რომ რადიკალური ოპოზიცია, რომელმაც ძალიან კარგად იცის, რომ აგებს ამ არჩევნებს პირწმინდად და მათ ნარატივზე მოქმედებს და მათ დაკვეთაზე მოქმედებს სალომე ზურაბიშვილი და რომელმაც ძალიან კარგად იცის, რომ მართველი გუნდი დაძლევს ამ ვეტოს, მაგრამ ახანგრძლივებს პროცესს, რითიც ხელს უშლის ცესკოს დროულ დაკომპლექტებას და ზოგადად ამ სიტუაციამდე მისმა არასწორმა ნაბიჯებმა და არასწორმა პოლიტიკამ მიიყვანა, როდესაც ჩიხურ პროცესში შეიყვანა ცესკოს არჩევნები და დაკომპლექტების წესი. აი, ეს ყველაფერი გვაძლევს ჩვენ მხოლოდ და მხოლოდ იმ განცდას, რომ ჩვენ ჩვენი ქვეყნის და ხალხის წინაშე ვართ პასუხისმგებლობით აღჭურვილი და აუცილებლად დღეს უნდა იყოს დაძლეული ვეტო იმისთვის, რომ კანონმდებლობა შესაბამისობაში მოვიდეს იმ პრაქტიკასთან, რომ
რომელიც ევროპის წამყვან ქვეყნებში არის დამკვიდრებული, უფრო მეტიც, ის კანონმდებლობა, რომელიც დღეს იქნება დამტკიცებული, იმაზე მაღალ სტანდარტს აწესებს, ვიდრე ევროკავშირის იმ ქვეყნებში არსებული კანონმდებლობა, სადაც პარლამენტი აკომპლექტებს CSKO-ს. კი ბატონო, ბატონგები, მოდი ახლა გადავიდე ზუსტად ამ 3/5 არჩევის პირველად პრინციპზე, თუ პირველადი არჩევის პრინციპზე. ანუ 99-ზე, რომელიც უმრავლესობას ამ ეტაპზე არ აქვს. ვეტოს დაძლევის შემდეგ იგივე ოპოზიციის პოზიციიდან და დამოკიდებულებიდან გამომდინარე, თქვენ ხედავთ დღეს თქვენს პოლიტიკურ ოპონენტებთან კანდიდატურებზე შეთანხმების რაიმე შესაძლებლობას? Ჩვენ გვაქვს მოლოდინი, რომ რიგ ოპოზიციურ პარტიებთან ერთად შესაძლებელი იქნება პოზიციების შეჯერება. Მნიშვნელოვანი იქნება, თუ კი შესაძლებლობა მოგვეცემა, რომ 3/5 თავირჩიოთ CSKO-ს თავმჯდომარე და წევრები. გამომდინარე იქიდან, რომ გვაქვს მხოლოდ და მხოლოდ ერთი უმნიშვნელოვანესი პრინციპი. ჩვენთვის მთავარია, რომ ის პირები, ვინც არჩეული იქნება, შერჩეული და შემდგომში პარლამენტის მიერ არჩეული იქნებიან, იყვნენ აუცილებლად მიუკერძოებელი და იყვნენ პროფესიონალები. Ზუსტად ამ პრინციპით მოქმედებთ ჩვენ. ოპოზიციის რადიკალური ფრთა მოქმედებს ერთადერთი პრინციპით. Მათთვის მიუღებელი ნებისმიერი კანდიდატურა, რომელიც მოწონებული იქნება მართველი გუნდის მიერ, მიუხედავად იმისა, რამდენად მიუკერძოებელი და პროფესიონალი ადამიანიც არ უნდა იყოს ეს. ამიტომაც არის რთული იმ კონსენსუსის მოძიება და ეს მიზანმიმართული პროცესი არის, იმიტომ რომ ოპოზიციის მთავარი ნარატივი არის დღეს, რომ წინსწრებით როგორღაც ყველანაირი ფონი შექმნას იმისა, რომ საქართველოში ვერ ჩატარდება სამართლიანი არჩევნები, რომ თითქოს და ხდება CSKO-ში რაღაც ერთპიროვნული მართლობის დამკვიდრება. ჩვენ პირველ რიგში საზოგადოებას უნდა შევახსენოთ, რომ CSKO შედგება 17 წევრისგან, რომლისგანაც 8 ადამიანი ირჩევა პარლამენტის მიერ, რომლებიც არიან არაპარტიული, პროფესიული ნიშნით არჩეული, მხოლოდ და მხოლოდ მათ პროფესიულ ნიშანზე არის ეს ყველაფერი ორიენტირებული და 9 წევრი არის პოლიტიკური სუბიექტების მიერ დანიშნული. ამ 9 წევრიდან ქართულ ოცნებას, მიუხედავად იმისა, რომ 70-ზე მეტი დეპუტატი ყავს, ყავს მხოლოდ ერთი წარმომადგენელი. მაშინ, როდესაც 8 დანარჩენი წარმომადგენელი, ეს არის ოპოზიციური სპექტრის წარმომადგენელი. აი ამ სიტუაციაში ოპოზიცია გვეუბნება, რომ ჩვენ ვართ ის ძალა, რომელიც ცდილობს, რომ მიიტაცოს CSKO. ეს არის სრული აბსურდი, როდესაც ჩვენ გვაქვს მხოლოდ ერთი ხმა და ვართ ორიენტირებული, რომ CSKO-ს წევრები და CSKO-ს თავმჯდომარე, სადაც ვაკანტური არის პოზიციები, სულ რამდენიმე CSKO-ს წევრის პოზიცია ვაკანტური, იყოს მაქსიმალურად შერჩეული ობიექტურობის, მიუკერძოებლობის და პროფესიონალიზმის ნიშნიდან გამომდინარე. მაგრამ ზუსტად აქ არის მთავარი კომპონენტი ოპოზიციის, რომ მათ იციან, რომ არჩევნებს აგებენ, ამიტომ მათი დღის წესრიგი არის, რომ პროცესს როგორმე ჩრდილი მოფინონ და რეალურად დააზიანონ ეს პროცესი და საზოგადოების და დასავლელ პარტნიორების თვალში წარმოაჩინონ თითქოს და ეს პროცესი რაღაცნაირად ქართული ოცნების რაღაც დირექტივებით მიმდინარეობს. მაშინ, როდესაც პროცესის სრულ ნეიტრალიტეტზე და მაქსიმალურ ობიექტურობაზე ვართ ჩვენ ორიენტირებული. მაგრამ მაინც უშვებ შანსს, რომ პირველ ეტაპზევე შესაძლებელი გახდეს 90 ხმის მოგროვება? Ჩვენ უშვებთ ამის შესაძლებლობას და მაქსიმალურად გავაკეთებთ ყველაფერს იმისთვის, რომ მოლაპარაკებების და დიალოგის საფუძველზე შესაძლებელი გახდეს CSKO-ს თავმჯდომარის და წევრების 3/5 არჩევა. ეს მიღწევადი არის იმ შემთხვევაში, თუ კი ოპოზიციის ნაწილი მაინც გამოიჩენს ტოტილგონიერებას იმ კუთხით, რომ პასუხისმგებლობას გაითავისებს ქვეყნისა და საზოგადოების წინაშე და ობიექტური შეფასების და ობიექტური კრიტერიუმების საფუძველზე შესაძლებელი იქნება იმ კანდიდატების შერჩევა, რომლებიც ამ კონსენსუსს მიიღებს. კი ბატონო, ბატონგები, აი ეს 3/5-იანი უმრავლესობა კენჭისყრის პირველ ეტაპზე ერთგვარად გათვალისწინებული იყო მოტივირებულ შენიშვნებშიც, რომელიც საომეზურებიშულმა გამოუგზავნა პარლამენტს. ხო და ამაზე იყო კიდეც ხანგრძლივი დისკუსია დღევანდელ სხდომაზე. მაინც რომ დავა კონკრეტოდ, რა უფრო გახდა მართველი გუნდის პოზიციისა და გადაწყვეტილების საფუძველი, რომელსაც ალბათ ვიხილავთ რამდენიმე წუთში, ანუ შენიშვნების უსაფუძვლობა თუ პრეზიდენტის პოლიტიკური პოზიცია? პრინციპში ორივე კომპონენტი არის აქ მნიშვნელოვანი, გამომდინარე იქიდან, რომ სალომე ზურაბიშვილმა მიზანმიმართულად მიიღო გადაწყვეტილება, რომ მაქსიმალურად დისკრედიტაცია მოეხდინა ამ პროცესის და აი იმ სპეციალურ პროპაგანდაში, რომელიც დაწერილი სცენარით, რომლის დაწერილი სცენარითაც ხელმძღვანელობენ როგორც რიგი რადიკალების, ასევე მათთან დაკავშირებული NGO-ები და მედია საშუალებები, აი ამ პროცესის გამყარება და
გარკვეულწილად ხელშეწყობა მოეხდინა. Ფაქტიურად ზურგის ქარად მოევლინა რაღაც კონტექსტში, თუმცა არ გამოუვიდა ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ჩვენ ვაწესებთ იმაზე მაღალ სტანდარტს, ვიდრე ევროკავშირის წევრ ქვეყნებშია, სადაც უბრალო უმრავლესობით აირჩევა CSKO-ს, იმ ქვეყნებში, სადაც პარლამენტი ახდენს მათ არჩევას. Ამასთანავე, აქ დადგინდა კიდევ ერთხელ, რომ ორმაგი სტანდარტით არის მიდგომა. Სალომე ზურაბიშვილის მიერ გამოგზავნილი შემოთავაზება საარჩევნო კოდექსში შეტანილ ცვლილებებთან დაკავშირებით აბსოლუტურად არ არის თანხვედრაში იმ რეკომენდაციებთან, რაც ვენეციის კომისიამ და ეუთოოდირმა წარმოადგინა. Ანუ თურმე მისი პოზიცია unda gavithvalistinot merera rom is are tankhmeba da ar ari shesabamisobashi venetsiis komisiisa da eutodiris dasqvebtan da chveni motivirebuli argumentirebuli pozitsia romelits evropuli standardze upro magal standards atsesebs da romelits absoluturad uzrumvelqops obyekturi midgomis shemtkhovashi CSKO-s tavrdomarisa da tsevrebis archevas konsensusis saputzolze es turme tsina agdegobashi modis evrokomisiis mier 9 punktit gathvalistin nebul recomandatsiebtan. Amitom ai eseti midgoma ro aris, es kidev ertkhel achvenebs tel sazogadoebas. Tu ras pozitsionirebs Salome Zurabishvili, vis tamash tamashobs is da ra mizans emsakhureba mteli is kampania, romelis randomime kwiris ganmavlobashi khelovnurad aris agorebuli. Zalyan didi madlova batono Givi, me unda moktset sashvaleba tken dabrundet khdomata darbashi, sada tsudi tsudze iqeba. Kenchiskhra chven kwe gvelodeba shemdegi stumari, pirveli vitsepremieri sakartvelos ekonomikis da mdgradi ganvitarebis ministri Levan Davitashvili. Ris cronicii stumari s-au omșudobis baton levan. Idi madloba gadețe mașini monetile. S-au omșudobis. Dres inovație bisede tehnologie bisagent om și e geama sakmenobis aticeli. Tkueni situa bitrom tkuatrom gabih senot, dres am angarișii stros arbot. Kmuli asaris mimartuleba romelic tkueni utrebis tuis economici sedem tgradigan vitare bisam ministros tuis aris ertertic olaze prioritetuli. Razemet olaps ritsho bide statistica romelic inovație bisede tehnologie bisagent os წლიან მუშაობას აღწერს, რა წვლილი შეიტანა ამ სააგენტოს საქმიანობამ ქვეყნის ეკონომიკურ მდგრადობასა და განვითარებაში. Tiah, didi madlova pirveli rikshi gadatsemashi moțoevisatvis, martlat chventvis zalyan mishvelovani prioritetuli mimartuleba, zogadad inovatsiebis da tekhnologiebis mkhardachera, shesabamisat am saagentos sakmianoba zalyan mishvelovania chventvis, saagentos 10 tslis tavze sheguila tamamat vtkhat rom zalyan bevri kargi proekti gaketda, 200-ze meti startapi dafinansda, zogadad 30 milion larze meti granti gaitsada, 500 milion larze meti investitsiis mozitva shetses am startapebma, tumtsa albat es არის მთავარი მიღწევა, რომელიც ამ 10 წლის განმავლობაში სააგენტომ შეძლო და ზოგადად ჩვენ ამ მიმართულებით გქონდა ძალიან დიდი წარმატება. Ეს უკავშირდება პირველ რიგში სტარტაპ ეკოსისტემის ჩამოყალიბებას ქვეყანაში და ზოგადად ინოვაციურობის პრიორიტეტულობის გამოჩენას. Ეს ფაქტიურად ახალი თემა ქვეყნის პოლიტიკაში, არასოდეს ასე კაფიოდ ინოვაციაზე აქცენტი არ ყოფილა. Დაიწყო 10 წლის წინ, ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება იყო, ბევრი ტერმინი, ბევრი მიმართულება ჩვენთვის იყო უცნობი, მაგრამ ჩვენ შევძელით და საქართველოს დღეს ერთ-ერთი რეგიონული ცენტრია ზოგადად ინოვაციური ეკოსისტემის კარგად განვითარების კუთხით. საქართველოსში ჩვენ შემოვიყვანეთ ერთ-ერთი წამყვანი აქსელერატორი, ეს არის ეგრეთ წოდებული მსოფლიოში ერთ-ერთი პირველი 500 Global, რომელიც რეგიონულ აქსელერაციის პროგრამებს ატარებს და საქართველოს საინტერესო ადგილი გახდა სტარტაპერებისთვის მთელი რეგიონი. Ეს არის როგორც აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნები, თურქეთი, სამხრეთ კავკასია და ცენტრალური აზია. Ისე რომ საქართველოში ამ მიმართულებით ბევრი ნაბიჯი გადაიდგა, საქართველოში პროცესი დაიწყო, რომელიც გულისხმობს ინოვაციების ხარდაჭერას და ინოვაციურობის პრიორიტეტულობას ქვეყანაში, ასევე ტექნოლოგიური სფეროს ხელშეწყობას და ტექნოლოგიური სფეროს ხელშეწყობა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წარმატებაა ბოლო წლებში ჩვენი ეკონომიკური პოლიტიკის. Ამაზე ცალსახად შეგვიძლია ვისაუბროთ, იცით რომ დაახლოებით მილიარდ დოლარზე მეტი ექსპორტი განხორციელდა ბოლო წელს, იგივე საინფორმაციო ტექნოლოგიების მხრიდან და ზოგადად მომსახურების ექსპორტი უკვე ძალიან მნიშვნელოვან ნაწილს წარმოადგენს ჩვენი ქვეყნის ექსპორტში და ჩვენ
ჩვენი ქვეყნის ეკონომიკაში. კი ბატონო, ბატონო, ეს რაც შეეხება შედეგებს, ახლა გადავიდეთ მიზნებზე. დღევანდელ პრეზენტაციაზე ითქვა პრემიერ-მინისტრის მხრიდან და განისაზღვრა ქვეყნის სამი ძირითადი ტექნოლოგიური მიმართულება, ეს არის ხელოვნური ინტელექტი, ფაგები, აგროტექნოლოგიები. თქვენ და ინოვაციების ტექნოლოგიების სააგენტომ, თქვენმა უწყებამ და სააგენტომ აქტიურად უნდა ითანამშრომლოთ ამ მიმართულებით. რას მოიცავს ეს თანამშრომლობა? როდის იქნება ამ მიმართულებით ხელშესახები შედეგები და აი ამ სამი მიმართულებით, აი რა პოტენციალი და პერსპექტივა აქვს საქართველოს? დიახ, აქ მინდა ხაზი გაუსვა, რომ ჩვენი შემდეგი პერიოდის ხედვა არის ძალიან მნიშვნელოვანი ახალი ეტაპის დასაწყისი ზოგადად ქვეყანაში ტექნოლოგიების განვითარების კუთხით და ასევე ინოვაციების ხელშეწყობის კუთხით. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპის დასაწყისია და აქ ჩვენ მოკლედ საზოგადოებას გავაცანით ხედვა, თუ როგორ წარმოგვიდგენია ამა თუ იმ მიმართულების განვითარება და რა აქცენტები გაკეთდება კონკრეტულ პრიორიტეტულ მიმართულებებზე. ჩვენ შეიძლება წარმოვიდგინოთ, რომ ძალიან დიდ ქვეყნებსაც კი შეზღუდული აქვს შესაძლებლობები, რომ ყველა მნიშვნელოვან მიმართულებას დაუთმონ სათანადო ყურადღება. ამიტომ პრიორიტეტების იდენტიფიცირება იყო პირველი ამოცანა და მთავარი ამოცანა. ამ შემთხვევაში ჩვენ ვიწყებთ სამი მნიშვნელოვანი პრიორიტეტიდან, რომელსაც ყველაზე მეტი პერსპექტივა აქვს ჩვენი ქვეყნის ამ კონკრეტული მიმართულებით განვითარებაში. ასევე ეს არის მიმართულები, რომელიც ძალიან აქტუალურია დღეს და ჩვენი ქვეყნის კონკურენტუნარიანობასთან პირდაპირ იქნება დაკავშირებული. მათ შორის, რა თქმა უნდა, დღეს ყველაზე უფრო აქტუალური თემა არის ხელოვნური ინტელექტის განვითარება და ხელოვნური ინტელექტის სწორად გამოყენება ეკონომიკის სხვადასხვა დარგში, იმისთვის, რომ ესა თუ ის დარგი იყოს უფრო მეტად კონკურენტუნარიანი საერთაშორისო ასპარეზზე. ამ კუთხით ასევე კონკრეტული ხელოვნური ინტელექტზე დაფუძნებული პროდუქტების შექმნა იქნება ხელშეწყობილი ჩვენი ჯიტას მიერ. მეორე მიმართულება იყო ძალიან ადვილად იდენტიფიცირებადი ჩვენთვის, იმიტომ რომ საქართველოს გააჩნია უნიკალური სამეცნიერო გამოცდილება და ჩვენ ფაგების განვითარებას ხელი შეუწყოთ, მათ შორის საწარმოო საქართველოს პროგრამის ფარგლებში, თუმცა ეს რა თქმა უნდა მცირე მასშტაბის. მაგრამ როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ ამა თუ იმ პრიორიტეტულ მიმართულების ხარდაჭერაზე, აქ გულისხმობთ მთლიანად დარგის, მთლიანად სისტემის ხარდაჭერას და განვითარებას, რომელიც გულისხმობს ძალიან მჭიდრო თანამშრომლობას, როგორც კერძო აქტორებთან, ისე სხვადასხვა სახელმწიფო უწყებასთან, სამეცნიერო საზოგადოებასთან და ასე შემდეგ. ანუ ყველა მონაწილის აქტიური ჩართულობის გარეშე ჩვენ ამა თუ იმ მიმართულებაში, ამა თუ იმ პრიორიტეტში ვერ ვიქნებით ძლიერი და წარმატებული საერთაშორისო ასპარეზზე. ფაგებში ჩვენ ეს წინაპირობები გვაქვს, იმიტომ რომ საქართველოში ბაქტერიოფაგის ჩამოყალიბება დაიწყო სამეცნიერო კვლევა ჯერ კიდევ გასული საუკუნის დასაწყისში და ეს თემა შეიძლება პოპულარული არისო ანტიბიოტიკებისას, პოპულარული ეპოქაში დიდი ფარმაცევტული კომპანიების მხრიდან, მაგრამ დღეს 21 საუკუნეში ანტიბიოტიკების მიმართ რეზისტენტულობის აქტუალობის ფონზე ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულებაა ფაგების კვლევა, შესწავლა და მისი პრაქტიკული გამოყენება უკვე მედიცინაში, იგივე ვეტერინარიაში და ასე შემდეგ. ეს არის ძალიან დიდი მიმართულება, რომელსაც ძალიან დიდი ეკონომიკური და კომერციული საფუძველი და მნიშვნელობა უნდა ჰქონდეს. შესაბამისად, ჩვენთვის ესეც ეკონომიკური პრიორიტეტულობიდან გამომდინარე საინტერესო მიმართულებაა და აქ ჩვენ გვექნება თანამშრომლობა მსოფლიოს წამყვან კომპანიებთან. ამ კონკრეტულ კავშირებს სამინისტრო შეუწყობს ხელს, ჩვენ გვეყოლებიან ექსპერტები, ჩართულები, რომელიც ამ მიმართულების განვითარებაში დაგვეხმარება. აგროტეკი, ეს ერთ-ერთი მიმართულებაა და აქაც ძალიან ლოგიკურია, რომ ჩვენ ეს პრიორიტეტულ მიმართულებებში შევარჩიეთ, თუმცა მომავალში, რა თქმა უნდა, შეიძლება იდენტიფიცირებული იყოს სხვა მიმართულებები, სადაც სახელმწიფო კომპლექსურად იქნება ჩართული. ინოვაციების ტექნოლოგიების სააგენტო გაუწევს კოორდინაციას სხვადასხვა მონაწილე მხარის თანამშრომლობას იმისთვის, რომ აქაც საკმაოდ დიდი კომერციული ეფექტი ვნახოთ. Ну, რა თქმა უნდა, საქართველოს ბიომრავალფეროვნების კუთხით აქვს უნიკალური ადგილი მსოფლიოში, ეს არის ქვეყანა, სადაც ბიომრავალფეროვნებით მართლა შეიძლება ვამაყობდეთ. აქედან გამომდინარე, ჩვენ საკმაოდ მნიშვნელოვანი ადგილი, ცენტრი შეიძლება ვიყოთ ბიოტექნოლოგიებში, ზოგადად აგრო ტექნოლოგიებში კვლევების კუთხით და აქაც რა თქმა უნდა მნიშვნელოვან ეკონომიკურ პოტენციალს ვხედავთ. გასაგებია. ბატონო ლევან, აუცილებლად უნდა შევეხოთ ძალიან მნიშვნელოვან საკითხს საქართველოსთვის, როგორიც არის ანაკლიის პორტი. პრემიერ-მინისტრმა დღეს განაცხადა, რომ ანაკლიის პორტის პროექტი და გეგმა არის ზედმიწევნით კონკრეტული, რომ პირველი ფაზა დასრულდება დაახლოებით 2 წელიწადში. აი რა სამუშაოები აქვს ახლა ჩასატარებელი საქართველოს, ვიდრე ეს პირველი ფაზა დაიწყება? რას ითვალისწინებს ახლა გამოცხადებული საერთაშორისო ტენდერი, პირობები, რა დებშია გათვლილი, რომ გამარჯვებულმა კომპანიამ დაიწყოს სამუშაოები?
Diachcuen amaze mușaobdit paralelurat. Kerzo da sajaro tanam shom lobis kanam de lobis parlepsi. Kerzo partneri sercevis kutrit rotsa konde procesi. Imistuisom procesi cuen an portis cuen de lobis da ganuitare bis maximal da gochkare bine da efecturi kagwe khada. Akedan gamam dinare cuen kuavda special rotsa konsultatsio kompania sercevuli europuli belgiuri romelits. Tehnikur davale bas amzadebda cuen zbuntan ertad. Amave dros cuen mo beuri mo samzadebeli samusha uko davasfulet imistuisom kadavidet samshene blo etapze. Ეს გულისხმობს უნივერსალური საზღვაო ინფრასტრუქტურის განვითარებას. Ეს არის ის ნაწილი საზღვაო ინფრასტრუქტურის, რომელიც აუცილებლად უნდა გაკეთდეს პორტის ნებისმიერი კონფიგურაციისთვის და ამ შემთხვევაში ჩვენ რა თქმა უნდა ვიგებთ დროს და რა თქმა უნდა ვაჩქარებთ პროცესებს. Ჩვენ უკვე დავიწყეთ, როგორც იცი თქვენ უკვე გამოვაცხადეთ ტენდერი, დაიწყო შერჩევის პროცესი 45 დღიანი, ამის შემდგომ ჩვენ მივიღებთ წინადადებები და შევარჩევთ ან კონსორციუმს, ან კონკრეტულ კომპანიას, რომელიც დაიწყებს მყისიერად სამშენებლო სამუშაოებს. Ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ეს პროცესი ყოველგვარი შეფერხების გარეშე წარიმართება და უკვე მიმდინარე წელს ზაფხულში ჩვენ გვექნება აქტიური სამშენებლო სამუშაოები ძირითადი საზღვაო ინფრასტრუქტურის მიმართულებით. პარალელურად ჩვენ რა თქმა უნდა არ წყვეთ მუშაობას კერძო პარტნიორი შერჩევის კუთხით, რომ უკვე პორტის შემდგომი კონკრეტული სპეციფიკა დაზუსტდეს კერძო პარტნიორთან ერთად, მოხდეს უკვე არა საზღვაო ინფრასტრუქტურის, ამ შემთხვევაში სახმელეთო ინფრასტრუქტურის სწორად დაგეგმა და რა თქმა უნდა უკვე სახმელეთო ინფრასტრუქტურის განვითარების დაწყებაც. Ან ამ სამუშაოების დაფინანსების წყარო რომ დავაზუსტოთ, ბატონო, სახელმწიფო იქნება თუ პოტენციური ინვესტორი ახლა ზაფხულში, რომელიც უნდა დაიწყოს, რა ზაცა? Ამ ეტაპზე დიახ, რა მეტაპზე ჩვენ საუბრობ სახელმწიფოს ხრიდან დასაფინანსებელ ნაწილზე, შემდგომში უკვე როცა გვეყოლება კერძო პარტნიორი, რა თქმა უნდა ისინი დაიწყებენ ასევე თავის ინვესტირებას, თავისი ნაწილის ინვესტირებას და საბოლოოდ, როგორც იცით თქვენ, ჩვენი პორტის კონფიგურაცია წარმოგვიდგენია სახელმწიფოს 51%-იანი მონაწილეობით და შესაბამისად სახელმწიფოს ექნება თავისი ინვესტიციები გასახორცელებელი და კერძო პარტნიორისგან ველოდებით შესაბამის ინვესტიციებს. Ძალიან დიდი მადლობა, გმადლობთ გადაცემაში მონაწილეობისათვის. Პირველი ვიცე-პრემიერი, ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი ლევან დავითაშვილი იყო ჩვენი სტუმარი და ახლა საუბარს განვაგრძობთ მარიამ ლაშხთან, განათლების და მეცნიერების კომიტეტის წევრი, გვერდდება პარლამენტიდან პირდაპირ ეთერში. გაბდონ მარიამ, საღამო მშვიდობის. Madlobt gadatsemashi monatsileobisatvis inovatsiebisa da teknologiebis saagentos 10 tslis mushaobis shejamebaze unda visaobrot tkuens politikashi soret iam saagentodan mokhvedit da rogorc vitsi kargat gesmit inovatsiebsa da teknologiebse dafutsnebuli ekonomikis mnishneloba ai bolu atsleulshi rom visaobrot amaze ra gardamtekhi tsvlilebebis shetana shezlo iam saagentos sakmianobam da mismier dafinansebulma proektebma rogorc ekonomikashi aseve აი საზოგადოების ცნობიერების ამაღლებაში ამ საკითხების მიმართულებით. Დიდი მადლობა. Მე პირველ რიგში მინდა რომ მივულოცო ყველას ინოვაციების ეკოსისტემის თითოეულ ადამიანს, ვინც თითო აგურიდადო იმისათვის, რომ დღეს ჩვენ ის გარდამტეხი და ძალიან სწორი სიტყვა არის გარდამტეხი ცვლილებები გქონოდა ამ სისტემაში და ზოგადად საქართველოს პრიორიტეტი, რომელიც არის ცოდნაზე დაფუძნებული ეკონომიკა და იმ ინტელექტუალური რესურსის რეალიზება, მათი იდეების რეალიზება მოგვეხდინა. მინდა ყველას მივულოცო, მადლიერება გამოვხატო სააგენტოს გუნდთან და ეკონომიკის სამინისტროს და ყველა იმ გუნდთან, ვისაც მონაწილეობა აქვს მიღებული აი ამ პროცესებში. ინოვაცია პირველ რიგში უნდა ხაზი გაუსვათ იმას, რომ მხოლოდ დემოკრატიულ ქვეყნებში ახდენს აი ესეთ სწრაფ განვითარებას, ვინაიდან ინოვაციის განვითარებისთვის წინაპირობა არის ის დემოკრატიული მართველობის პრინციპები, რაც არის როგორც მაქსიმალურად მინიმალურ ზღვარზე მყოფი კორუფცია, სწორი სტრუქტურა და ფინანსების მოდელი და ასე შემდეგ, რისი წინაპირობა 2012 წლიდან იქნა შესაძლებელი და სწორედ ეს არის ის რეფორმა, რომელსაც ერთგვარი მემკვიდრეობა არ ქონია და ამიტომ მოხდა ის, რომ დღეს ასეთ შედეგებზე ვართ გასული. ის სტრუქტურა, ის მეთოდი, რის მიხედვითაც ხდებოდა დამოუკიდებელი ექსპერტების მხრიდან, საერთაშორისო ექსპერტების მხრიდან ჩვენი ინოვაციური სტარტაპების იდეების შეფასება და მათი რეალიზებისთვის დაფინანსების მიწოდება,
არის ის, რაც დღეს ჩვენ ხედავთ ეკონომიკურ დოვლას, იმ შედეგს, რაც არის როგორც მაღალანაზღაურებად სამსახურებში გამოხატული, ასევე ის შექმნილი რაოდენობა სტარტაპების, რომლებიც საერთაშორისო ბაზარზე არიან გასულები და დღეს, როდესაც საუბრობთ ინოვაციების ეკოსისტემის მთავარ ლიდერებთან, საქართველოს ნამდვილად აქვს აქ დამკვიდრებული ადგილი. Დღეს გავიგეთ სიახლეების შესახებაც, მთავრობა გამოვიდა ინიციატივით განისაზღვროს ინოვაციური სტარტაპის სტატუსი და ამ სტატუსის მქონე კომპანიებს 3 წლით გაუნულდეს ყველა გადასახადი. Ასევე გამოიყო სამი მთავარი მიმართულება, რომლითაც საქართველოს აქვს ამბიცია, თუ შეიძლება ასე ვთქვათ, გლობალურ ეკონომიკაში დაემკვიდროს თავისი ადგილი. Ეს არის ხელოვნური ინტელექტი, ფაგები და აგროტექნოლოგიები. Თქვენ როგორ ხედავთ ამ მიმართულებით საქართველოს პოტენციალსა და პერსპექტივას და რაც შეეხება ინოვაციური სტარტაპის სტატუსს, ზოგადად აი ამ სიახლეებს, აი რა მხარდაჭერა სჭირდება მაგალითად საკანონმდებლო ორგანოსგან, რომელსაც ახლა თქვენ წარმოადგენთ? Unde განსაზღვროთ ისიც, რომ ჩვენ დღეს საქართველოს პარლამენტში გვაქვს ის მდგომარეობა, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, წინ გადადგმული ნაბიჯი, ჯერ კიდე წინამოწოვის პარლამენტში იყო ის, რომ ჩვენ საკანონმდებლო კუთხით მივიღეთ კანონი ინოვაციების შესახებ, რომლითაც მოხდა თვითონ უშუალოდ ტერმინის განმარტება, რამაც ასევე ძალიან დიდი როლი ითამაშა იმისათვის, რომ განსაზღვრულიყო და მე უკვე შესაძლებლობა მიცემოდა იმ ინოვაციურ კრეატივ ინტელექტუალურ რესურსს ქვეყანაშია, რომ მოეხდინათ მათი იდეების რეალიზება. შემდგომ უკვე მნიშვნელოვანი არის ის, რომ დღეს რა ინიციატივაც ბატონმა პრემიერმა დაანონსა, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი წინ გადადგმული ნაბიჯი, რომლითაც სტარტაპების განვითარება კიდევ უფრო დაჩქარდება და გაათმაგდება, შეიძლება ითქვას, ვინაიდან ჩვენ ვხედავთ ევროპულ ქვეყნის მოდელებსაც. ევროინტეგრაციის პროცესში ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საქართველოსაც აუწყოს ფეხი განვითარებას და ჩვენ ხედავთ იმას, რომ დღეს იტალიაში მაგალითად არსებობს გარკვეული ხელშემწყობი ინიციატივები და მაგალითად სტატუსის განსაზღვრა. არსებობს ევროპული ქვეყნები, სადაც ასევე არის მაგალითად ესტონეთის სტარტაპ ვიზები. სტარტაპ ვიზასთან მიმართებას ჩვენ ვთქვათ, რომ საქართველო ერთ-ერთი მომხიბვლელი ლოკაცია, ვინაიდან ჩვენ გვაქვს შეღავათიანი, ასე ვთქვათ, სავიზო პირობები უცხოური სტარტაპებისათვის და ის ინიციატივა სტარტაპების, რაც არის, რაც ყველაზე უფრო მეტი გამოწვევაა, რომ რეალიზება მოახდინონ საკუთარი გამოგონებების და ინოვაციების, ეს არის პირველადი, ასე ვთქვათ, გადასახადების ნაწილი, რის შეღავათსაც იძლევა ეს სტატუსი. ანუ მოხდება ერთგვარი რეესტრი, სადაც ნებისმიერ სტარტაპს ექნება შესაძლებლობა, რომ დარეგისტრირდეს. მერე უკვე 3 წლის ვადით ის გათავისუფლდება ძირითადი გადასახადებისაგან, რაც არის საშემოსავლო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, რაც აწובה ხოლმე ადრეულ ასაკში მყოფ სტარტაპს, რომლის გათავისუფლებაც მოხდება და გაახალისებს, ანუ იმ დაზოგილი რესურსის ჩადება მოხდება უშუალოდ იდეის რეალიზებაში. ძალიან დიდი მადლობა. გმადლობთ მარიამ გადაცემაში მონაწილეობისათვის, უნდა დაგემშვიდობოთ. მარიამ ლაშხი პასუხობდა დღის ქრონიკის კითხვებს. ახლა კი პირდაპირ ეთერში ვთავთ საკანონმდებლო ორგანოს, სადაც იწყება კენჭის ღრა. პარლამენტმა უნდა დასძლიოს პრეზიდენტის ვეტო საარჩევნო კოდექსთან დაკავშირებით. საჯულაძისთვის საქართველოს პარლამენტის წევრის უფლებამოსილების ვადამდე შეწყვეტის შესახებ გთხოვთ ჩართოთ კენჭისყრის რეჟიმი. სალომე ზურაბიშვილის წარმომადგენლის მოსმენა და მოტივირებული შენიშვნების განხილვა პოლიტიკური განცხადებების ფონზე მიმდინარეობდა რამდენიმე საათის განმავლობაში დღეს საკანონმდებლო ორგანოში. პარლამენტი აპირებს დაძლიოს პრეზიდენტის ვეტო. მე შეგახსენებთ, რომ სალომე ზურაბიშვილმა საარჩევნო კანონმდებლობაში პარლამენტის მიერ მიღებულ ცვლილებებს ვეტო რამდენიმე კვირის წინ დაადო და ეგრეთ წოდებული მოტივირებული შენიშვნების თანხლებით კანონპროექტი პარლამენტს წარუდგინა. საარჩევნო კოდექსში ცვლილებები პარლამენტმა დაამტკიცა 20 თებერვალს. ამ ცვლილებით ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის იმ მოადგილის თანამდებობა უქმდება, რომელიც ოპოზიციიდანაა დანიშნული. პარლამენტთან კანონის პროექტი ცესკოს ეგრეთ წოდებული პროფესიული წევრებისა და თავმჯდომარის არჩევის პროცედურის ცვლილებასაც ითვალისწინებს. პარლამენტი რამდენიმე წუთში აპირებს კენჭისყრის ჩატარებას ვეტოს დაძლევის აქტზე. ახლა საკანონმდებლო ორგანოში გამოცხადებულია ტექნიკური შესვენება. დღის ქრონიკა ამით დასრულებულია. დაელოდეთ დღის მთავარ საინფორმაციო გამოშვებას ზუსტად 8 საათზე.
მიმდინარე სიახლეებში გაიცანით იმედი ნიუზ ჯიზე დღის ქრონიკის ეთერით. Მე პარასკევამდე გემშვიდობებით ნახვამდის.